მოგესალმებით, მე ნიკავერ და დღევანდელი ეპიზოდისთვის აუდიო ტექნიკით დაგიბრუნდით. უფრო ზუსტად კი ამერიკული ბრენდის Bose-ს უსადენო ყურსასმენებით და დინამიკებით. აქედანვე გეტყვით, რომ ნაკლებად შევხვდებით დეტალურ ტექნიკურ მახასიათებლებს და მთავარ აქცენტს ბრენდზე გავაკეთებთ. წარმოდგენილი მოდელებით განვიხილავთ იმ თავისებურებებს, რაც ბრენდს მოწინავე ხდის. ასევე დღეს პროფესიონალი ხმის დიზაინერის აზრსაც მოვისმენთ. მანამდე კი გეტყვით, რომ თან მაქვს ორი გამორჩეული ყურსასმენი Quiet Comfort სერიიდან, რომლებიც იდეალურია მათთვის, ვისაც მუსიკის მოსმენისა სრული სიამოვნების მიღება სურს. ასევე აქ გვაქვს კომპაქტური წყალგამძლე დინამიკი Soundlink Flexi და მძლავრი S1 Pro, რომელიც იდეალურია პატარა წვეულებების მოწყობისთვის. და მოდით გადავინაცვლოთ ჩვენ სტუმართან და კიდევ უფრო ვრცლად ვისაუბროთ ამ ყველაფერზე. გადმოვინაცვლეთ პოსრეთში პროფესორ კაჭარავასთან, რომელიც არის პოსრეთის დამფუძნებელი, ხმის დიზაინერი და თავის პროფესიონალურ აზრს გაგვრთელს Bose-ს აუდიო ტექნიკაზე. ბესო, რა მაინტერესებს? რატომ არის Bose-ს ტექნიკა ასეთი მოთხოვნა? ჩემ წარმოსახვაში და მე როგორც მახსოვს პირველივე დღიდან რაც ამით ვარ დაინტერესებული და ძალიან უყვარს ტექნიკა, როგორც ყველა სხვა საუნდ დიზაინერს ან ხმის დიზაინერს ან ხმის ინჟინერს. Bose-ი ყოველთვის იყო დაახლოებით როგორც Porsche, ანუ არ არსებობს შემთხვევა, როდესაც Bose-ის პროდუქტი არის ცუდი. ესო, დღეს მოგიტანე რამდენიმე სხვადასხვა მოდელი და ნუ მაინტერესებს შენი აზრი პირადად რა სიტყვა უნდა წაი ამ ყურსასმენებზე. ეს არის Bose-ის Quiet Comfort 45 ლეგენდარული ყურსასმენი. ყოველთვის ამბობ, რომ თვითფრინავში, როდესაც ადიხარ, განსაკუთრებით დიდი ფრენები რო არის, როდესაც ლოს-ანჯელესში მივიდივარ, ნიუ-იორკში მივიდივარ, გზაურების ნახევარზე, ნახევარს მინიმუმ ეს ყურსასმენი უკეთე. მე ვიცნობ ადამიანებს, რომლებიც ამ ყურსასმენის გარშე არ დაფრინავენ. იმიტომ რომ ამას აქვს Bose-მა თავის დროზე შექმნა აქტიური ხმის დახშობის ტექნოლოგია, active noise cancellation-ი, ANC-ს ეძახიან, რომლებიც მიკროფონების საშუალებით, ფაზების მანიპულირებით საერთოდ აკროპს ხმას. და თვითფრინავში, რომელიც ძალიან ხმაურიანი არის, ან თუმცა სადმე კაფეში, სადაც ეხა ხმაურიანია, ეს ყურსასმენები გეხმარება, რომ უბრალოდ საერთოდ გამორთო ყველაფერი და გაწყვიტო რა. და Quiet Comfort-ი თან ძალიან კომფორტული არის, ეს თავები ძალიან კომფორტული აქვს. Quiet Comfort-ი არის იდეალური სახელი ამ მოდელისთვის რა. აი დიზაინის პონეზან. დიზაინი ძალიან, ანუ ადრე დიდი ყურსასმენების დიზაინი ისეთი იყო, რომ ქუჩაში ვერ ატარებდი და ეს ძალიან ისეთი მსუბუქი არის და დიზაინიც საკმაოდ ისეთი აქვს რა, ანუ არ ყვირის. ჯდება დანჩენ კომპოზიციებთან. აქტიური ცხოვრების ხორობს ან რაღაც და დიდი ყურსასმენების მანების ტარება უჭერს ქუჩაში. აი ყოველს ასე. ხო, ეს იგივე არის, Quiet Comfort-ი არის ოღონდ Airbats-ი, პატარა ტიპები შედარებით და აბსოლუტურად მართალი ხარ, ან smartphone-ების შემდეგ და რაც საერთოდ ადამიანმა გადაიაზრა ალბათ კორონავირუსსაც ქონდა თავისი როლი მან დრო მუშაობა აღარ ხდება ოფისში და ხდება ყველგან და ეს ბიზნესი იქნება თუნდაც აქტიური ცხოვრებით ვინც ცხოვრობს და ასე შემდეგ ბევრ ზარებს ვინც პასუხობს და ნუ ბევრ სხვა სხვა მიზეზებია რის გამოც ეს ბევრად უფრო კომფორტული იქნება ვიდრე ეს. მიხედავთ იმისა რომ ალბათ ბევრი რაღაცით ეს შეიძლება, ну ჩემთვის ეს ახლა ძალიან ისეთი აიკონიკ ყურსასმენი არის, მაგრამ ეს ძალიან ბევრ პრობლემას უგვარებს თანამედროვე ენტერპრენუარს ან თანამედროვე ადამიანს, რომელსაც უნდა რაღაცები აკეთოს და არ იყოს შემოჭილი ერთ ადგილას რა. არის გადავიდე დინამიკებში და პირველი მაინტერესებს შემიძლია ძალიან ცოხნის ვიყავი მაღაზიაში და ვნახე ეს კონკრეტული მოდელი Soundlink Flexi. ყველანაირ მელოდინს გადააჭარბა მართლა, ანუ მე არ მინახე რამდენი ხანი გაძლოდა, როგორც ვიცი 10 საათს ძლებს თუ 11 საათს 11-12 საათს ძლებს, მაგრამ ეგ არ იყო მთავარი რაღაც, რამაც გამოუცა. რამაც გამოუცა იყო ხმის ბალანსი. ძალიან ბევრი ესეთი დინამიკი მინახავს, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ყველგან დავატარებ მაქს რამდენიმე სხვადასხვა, მანქანაშიც მიგდია ერთი, სააბაზანოშიც უნდა გქონდეს ესეთი ერთი, სხვანაირად არ შეიძლება რა. და ამ დინამიკს
ძალიან კარგი ბალანსი ქონდა. მარტო ის კი არა, აბასები აქვს მაგარი რაღაცა. ანუ ძალიან კარგად დაბალანსებული ხმა ქონდა ამ პატარა დინამიკისთვის რა, რაც აი უბრალოდ გაოცდი იმდენად მომეწონა რა. და ალბათ ეხა ძალიან ისე მომინდა, რომ ამ გადაცემის მერე ამას ვაჭრელი ვიყიდი და ჩემ კოლექციას მივუმატებ რა. მართლა ძალიან საინტერესო რაღაცა არის. ყველას ურჩევდი ეს. თან არ ღირზვირი. როგორც მახსოვს ეს არ ღირზვირი. არ ღირს ის ფასი, რომ თქვა, რომ ვაიმე ამას ვერ ვიყიდი რა. იმიტომ რომ სხვები რაც არის, იმათან შედარებით ბევრად ძვირი არ ღირს და ბევრად უკეთესია. ცოტა დავამციყო ხო? ეს ძალიან საინტერესო რაღაცა არის. ეს მართლა გითხრა, ესეც ცოტა ხნის წინ გავიგე. ძალიან კაი რაღაცა არის. ანუ ეს ნუ ბევრი რო არ ვლაპარაკოთ ხარისხზე, ამაზე. ძალიან ინოვაციური ტიპი არის. ანუ ამით შეიძლება წვეულება მოაწყო, შეიძლება პატარა ჯემ სეშენი მოაწყო მეგობრებთ ერთად, იმიტომ როგორც ვიცი შესაერთებელი აქვს ეს კომბო ჯეკის და XLR შესაერთებელი აქვს. მიკროფონი შეგვიძლია შეაერთო, გიტარა შეგვიძლია შეაერთო. და მიკროფონი და გიტარა შეაერთო, უკვე წვეულება გაქვს რა. ორი კაცი საკმარისი არის მაგისთვის, ნებისმიერ ადგილას შეგვიძლია გააკეთოს. ანუ მიწის ქვეშაში იქნება, მეგობართან დაჩაზე იქნება, თორსა ძალიან მაგარი რაღაცა არის რა. და ასევე როგორც ვიცი Bluetooth-ით თუ ცდები შემიწორე, როგორც ვიცი Bluetooth-ით შეგვიძლია ეს დააკონექტო. ხო, 19-ის მეტრის ადგილზე იჭერს. ნორმალურად. კი, და მე როგორც ვიცი, კიდე არსებობს ამის დიდი ვარიანტიც და ეს ზევიდან ედება ხოლმე და ის ორი უკვე დიდი წვეულება არის რა. არც ისეთი მძიმეა ჩვენ. არა. ანუ, ნუ ეხა ეს ქუჩაში შემოვიდო და ატარო ეხა ეს ერთი მომენტია, მაგრამ ანუ მე მგონია, რომ ეს თან ამის ყველა საინტერესო რაც არის, რომ ეს ესერთი პრო მოდელები არის ელემენტზე. ანუ ეს შეიძლება წაიღო და რამოდენიმე საათი, არ ვიცი, შენ უფრო იცი ალბათ კონკრეტულად რამდენი საათი, შეიძლება ეს ამუშაო რა, ძამაი რაღაცა არის რა. ანუ ტიპებს რომელსაც უნდათ რომ კომპაქტური რაღაც ქონდეთ, რომელსაც მანქანაშიც ჩააგდებ. პატარა მანქანაშიც ჩააგდებ, ისე რომ დიდგეს არ დაიკავებს და მართალი ხარ არა, ძალიან ძიმე რა. ანუ ძალიან კაი რაღაცა. ესე მადლობა რომ გაგვიზიარე შენი აზრი Bose-ს ტექნიკასთან დაკავშირებით. პირიქით, მადლობა რომ ჩემი ნერდი მხარის. მე მგონი ყველა ჩემი მხარე ნერდი მხარე არის, მაგრამ ჩემი ნერდი მხარის გამოჩენის საშუალება უმეცით და ამებზე მალაპარაკეთ. შეიძლება ღშებელი ვლაპარაკე. დღეისთვის სულ ეს იყო მეტი ტექნიკური დეტალური მახასიათებლებისთვის ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ გმირს. ჩვენ კიდროვით დაგემშვიდობებით. და ასევე ალტაში Bose-ის ყველა ტექნიკაზე ვრცელდება ერთწლიანი შეცვლითი გარანტია. ნახვამდის.